გაჩნდა კითხვა ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსთან მიმართებაში. მე არ მაქვს მორალური უფლება დღეს სხვაგვარად მოვიქცე. არასდროს ჩემი ქვეყნის პრინციპებისთვის ამბიღალატია. ამ განცხადების ავტორი ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში დიპლომატიურ მისიას ხელმძღვანელობს და აღარაფერს, სულ არაფერს ამბობს ქვეყნის საგარეო კურსზე, რომელსაც მისი მთავრობა ჩვენი ყველას თვალწინ ცვლის. დავით ზალკალიანი საქართველოს ელჩი იმ ქვეყანაშია, რომლის ხელისუფლებამაც პარტნიორობის ისტორიაში პირველად ქართული მართველი პარტია დაასანქცირა. ზალკალიანი კი არაფერს ამბობს და ფაქტობრივად მიმალვაშია. ნუიჩკარებთ მოღალატის იარლიყის მიწებებას ჩემი გადაწყვეტილების გამო. ისტორია ყველას მიუჩენს საკუთარ დამსახურებულ ადგილს. ღალატი, ორპირობა და ფარისევლობა ის იქნებოდა, ამ თანამდებობაზე დარჩენილიყავი ან საკუთარი მთავრობა მეკრიტიკებინა უცხოელ პარტნიორებთან, ან ისე წარმომედგინა ჩემს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები, თითქოს ყველაფერი გადასარევად იყოს და ამისი მეც მტკიცედ მჯეროდეს. ვერც ერთს რომ ვერ ვიზამდე, ამიტომაც ასე ვარჩიე. ვინც საკუთარი პრინციპული პოზიცია დააფიქსირა, ხელისუფლება მოღალატედ მონათლა. გოჩა ჯავახიშვილ საგარეო საქმეთა სამინისტროში სხვადასხვა პოზიციაზე მუშაობის ათწლეულების გამოცდილება აქვს. საფრანგეთში საქართველოს ელჩის თანამდებობიდან გადადგომის შესახებ კი გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ხელისუფლებამ რუსული კანონი ხელახლა დააინიცირა. გოჩა ჯავახიშვილი ჯერჯერობით ერთადერთი დიპლომატია, ვინც ქვეყნის გარუსების მცდელობის წინააღმდეგ ხმაა იმახლა. დუმილი ესეთ კრიტიკულ პერიოდებში არის პოზიცია და ეს პოზიცია არის ამ სახელმწიფოებრივი ღალატის თანამონაწილეობა. ეს უნდა გააცნობიო, რომ ჩემი აზრით დღეს ყველა იმ დიპლომატმა, რომელსაც წლების განმავლობაში ქართულ დიპლომატიურ სამსახურში უმუშავე. ჩემი ღრმაწმენით, ჩვენი ურად იციან, ჩვენი ურად ხვდებიან ისინი, თუ საით მიაქანებს ეს ხელისუფლება დღეს საქართველოს, თუ როგორ შეიცვალა ამ ხელისუფლებამ კურსი და როგორ არჩია რუსული ჭაობი დასავლურ მომავალს, ევროპულ მომავალს. დიპლომატების განსაკუთრებით ესმით და უნდა ესმოდეთ, არის ის, რომ დღეს აი ამ კანონის გარდა არსებობს უფრო მნიშვნელოვანი საკითხი. ეს აღარ არის მარტო ამ კანონის საკითხი. ეს არის ქვეყნის სუვერენიტეტის საკითხი, რომელიც ხელისუფლების ლეგიტიმაციასთან ერთად უკვე ძალიან კრთალი ხდება და რეალურად ხდება მსხვერპლი რუსული და სხვა ავტორიტარული გავლენების. აქ არ შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ორმაგი ინტერპრეტაცია სიცივცია ნაცრისფერი არის შავი და თეთრი. შესაბამისად ისტორია და მე დარწმუნებულა ჩვენ აქ ამ კრიზისიდან ჩვენი პარტნიორების დახმარებით გამოვალთ და კარგად გამოვალთ, მაგრამ ისტორია ყველაფერს თავის ახალს დაარქვებს. მოქმედ დიპლომატებს ოლიგარქის რუსული პოლიტიკის გამო ახსნა განმარტებების კეთება პარტნიორებთან უწევთ. უცნობია როგორ იმართლა თავი ლიეტუვაში საქართველოს ელჩმა სალომე შაფაკიძემ, რომელიც საგარეო უწყებაში ხელისუფლების ანტიკონსტიტუციური ნაბიჯების გამო დაიბარეს. არც ლევან იზორიას საქართველოს გერმანიაში გაუკეთებია რაიმე საჯარო განმარტება, რომელსაც რუსული კანონის გამო ბუნდესტაგში არაერთხელ მოუსმინეს. თუ შენ სახელმწიფო ზემსახურები, მაშინ კონსტიტუციით განსაზღვრული ვალდებულება გაქვს. საჯარო სამსახურის კანონით განსაზღვრული ვალდებულება. ეს ვალდებულება არ არის პარტიის სამსახური, ეს ვალდებულება არის ქვეყნის სამსახური. რა თქმა უნდა, რთულია ასე დროს სისტემის წინააღმდეგ წასვლა. ეს მესმის, იმიტომ რომ ეს არის სისტემა, რომელიც ჩემი ღრმარწმენით ბოლო თვეებს ითვლის და ასე დროს აგონიაში ყოფი სისტემა ძალიან ძიმეთ ექცევა ყველას, ვინც მის წინააღმდეგ წავა. უბრალოდ მინდა ყველა იცოდეს ჩემი აზრი, მათ შორის მათ, ვინც მიცნობენ, რომ არის მომენტები, როცა ვალდებულება არსებობს, რომ შენ ხმა მოიღო, შეეწინააღმდეგო, როგორც შეგიძლია ისე იმას, რაც ხას უსვამს, ასაც მთელი ცხოვრება აკეთებდი. აქ უკვე მარტივი არჩევანი კეთდება ხელოსნობასა და მოწოდებას შორის და ვინც ირჩევს ხელოსნობას იმ პრინციპით, რომ ახლა რანერი ხელისუფლებაც არ უნდა იყოს და რა უფსკულშიც არ მიაქანებდეს ქვეყანას, მთავარია მან ისე იგი თავისი ხელფასი და სოციალური პაკეტი მიიღოს. Ну მე მიმაჩნია, რომ ახლა ღირსეული ადამიანი და დიპლომატი ასე არ უნდა იქცეოდეს, მაგრამ ეს ინდივიდუალური არჩევანის თემაა. მოქმედ დიპლომატებს ოფიციალური წერილებით თუ საჯარო განცხადებებით ყოფილმა კოლეგებმა არაერთხელ მიმართეს და უთხრეს: დადექით ისტორიის წორ მხარეს და ნუ ჩაყრით წყალში დამოუკიდებლობის 33 წლის განმავლობაში მიღწეულ წარმატებებს. პასუხად სრული დუმილია.